მწვანე ოთხშაბათი ეკო ფანგანთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი, ოფთალმოლოგიის ახალი ერა, კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ მწვანე ოთხშაბათს ეკოფანგანთან ერთად და აი პატარა ერთი ბლოკი დაგვრჩა. წინა ბლოკში ჩართვაში იყო სატელეფონო ჩართვაში მარიკა ბაკურძე, რომელიც გუყვებოდა კანის ფესტივალის ამბებს, ძალიან ისეთ დახურულ კარს მიღმა ტარდება ფაქტიურად და მან უკვე აღნიშნა, რომ ესეთი სელექციურ ფილმებში მოხდა ქართული ფილმით დეა კულუმბეგაშვილის გადაღებული და მას კიდე რაღაცებზე საუბრობდა მარიკა, თუმცა სარეკლამო ჭრის დრო იყო ჩვენს ეთერში, ისევ ჩვენთან ერთად არის, რა თქმა უნდა. მარიკა, ისე მე ვინანე, რომ ბარემ სტუდიაში მსხდარიყავით ერთად. ბარემ მოსულიყავი ტელევიზიიდან ერთად წამოსულიყავით, მაგრამ ნუ არა უშავს მაინც ჯობს, რომ აი ჯერჯერობით აი ამ ვითარებაში პანდემიის პირობებში, რადგან კანის ფესტივალსაც მხოლოდ გარეთ ხუთი ფოტოგრაფი იღებს, მე და შენს ტელეფონით ჩართვები გავაკეთოთ. არაფერი მოხდება. ეხო დამსვენიანი იყო ირო ჩვენ თქვი რომ მართლა დაინახე რომ ფოტოზე დგას ხუთი ფოტოგრაფი ამხელაწის ეკრანში და ამხელა 60-წლიანი ყოველწლიური ზეიმის შემდეგ, ხო? და კიდე იყო ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, უბრალოდ ვინცი არ არის ნამყოფი შემ ამას ვერ მიხვდეს, ხა რა შეკმე. ანუ კანის კინოფესტივალზე ბილეთს ვერ იყიდი. ანუ იქ ასე არ არსებობს, რომელიმე ფილმზე მონიშნო ბილეთი იყიდო, შეხვიდე, დაჭრე. იქ არის მხოლოდ ან აკრედიტაცია, ან მოსაწვევი ეს ღმერთების ლოჟიაში, ასე ვთქვათ. ანუ ან კინოკრიტიკოსი ხარ და ჟურნალისტი ხარ და ქეკუთვნის, შედიხარ აკრედიტაციით, ან მოსაწვევი გაქვს, სადაც ხალხი შედი. დაიმი და შეხვავს. სხვა შემთხვევა არის გამორიცხული. ბერლინში მაგალითად ძალიან ჩუხავს. იქ დადგეს დრო და აკრედიტაციებით კი არა მოსაწვევებით წავიდეთ, ჩემო მარიკა. ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ჩემო ეკო. აი ბერლინში მაგალითად ძალიან ისეთი ადამიანებზე მორგებულია ყველაფერი, შეიძლება ძალიან გრძელ რიგში იყო, მაგრამ მიხვალ ბილეთი ხედი და ყველაფერი შეგიძლია. ხო და კაში ეს არ ხდება და აი იმ დღეს, როდესაც სანამ დაიდებოდა ის ფოტო, რომ წითელ ხალხისთან ხუთი ფოტოგრაფი დგას, ეს წინა ორი წკით ადრე დაიწერა ესეთი რაღაცა, რომ ბილეთები იყიდება ყველასთვის. ეს რას ნიშნავდა, რომ ორ მოდით მართლა? იცი როგორ გული გამეგლიჯა. ხო, მაგრამ აი ეს არისო თქვა რაღაც რეგულაციების დარღვევა, რომ ბილეთები იყიდება და ხა რამდენი ხალხი გავარდებოდა თქვა ვინც კანში. ის მიხედეთ და ლინკი იყო დადებული ნული, რომ დააჭირეთ საიტზე, იყიდეთ ბილეთი და მოვრჟავდით. ხსოვთ, იმიტომ იმდენად ვერ შეიძლებოდა ვერაფრით დარბაზი, იმიტომ ჟურნალისტი ვეყიდა, წავსულიყავით, დამსვდარიყავით კარანტინში, მერე იქ მოხვდებოდით, მერე ისევ კარანტინში დამსვდებოდით მარიკა ერთად. მე მგონი ჩვენც უნდა გვექნა ეს ამბავი. ვაი, ხო და აი ეს წავიკითხე, მივხვდივა, აი მართლა ღია იყო კარი, მე მგონი ეს იყო პირველი შემთხვევა, რომ კანის მოსახლეობა ეს იზიდება ეს ფესტივალი, იმიტომ რომ ვერ იკანენ ამ გადაჭედილ ქუჩებს ამ საცოცხლო. ხო, ნუ მათთვის დისკომფორტია 70 წლის განმავლობაში, მაშინ ალბათ ეშლებათ ხელი ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო იმაში. კი, ხო, საფესტივალი იგეგმება იმ დღეებს, რომ იგებს ეს მოსახლეობა, იმ პერიოდში ამ შემთხვევაში შეეშვებულება და გადიან საერთოდ ქალაქიდან, იმიტომ რომ ვეღარ იკანენ ამ ყველაფერს. ახლა მე მგონი მათთვის იყო აი მოჩამო მოვარეს ალბათ კარდაკარ, ესე მგონია, რომ მობრძანდით, შემობრძანდით. მარტო შენ პოლიტიკოსებს რა აქვთ კარდაკარი? კანის ფესტივალის ორგანიზატორებიც დადიან კარდაკარ. მარიკა, აი შენი დაკვირვებით გუშინ გაიხსნა და აი გუშინ მაგასაც გაიგებდი, არ ვიცი, შენ ისეთი ხარ, შეიჭყიტავდი სადმე. ანუ მოხდა ცოტა მაინც დარბაზი შევსება, იყიდა ვინმე ბილეთი და მესამე ადგილზე იჯდა ადამიანი, აი ორი სკამით გამოტოვებით ხო? როგორ ვენეციაში? კი, ყველა. ჩვენ რო გავაშუქეთ ტელევიზიაში, ხო? კი, ხო გახსოვს ეგ ამბავი, რომ მიმოვიხილეთ პირბადიანი ხალხები, რომ მიმოვიხილეთ, მაგრამ ვენეციაში ასე თუ შე ვარსკვლავი მაინც იყვნენ ჩასული. ხო, ვენეციაში ბევრი ვარსკვლავი იყო, კი, ჩვენ რამდენი ვისაუბრეთ, მათი ლუქებიც კი აღნიშნეთ და ამ 4 წურის კაბებზე, ხო, 4 წურის კაბებზე თავისივე შესაბამისი ნიღბებით იყვნენ, ზოგი სამედიცინოთი იყო, კეით ბლანშეტი მაგალითად, მაგრამ აქ ესეთი ამბავი საერთოდ არ ყოფილა, ხო? არ იყო, აი უბრალოდ გასაშინელებაა. ხო, ხო, ხო.
იყო მისული ორის კამს გამოტოვებით ისხზე და სცენაზე ვინცაზე და ყველაზე კეთებდნენ მოიხსნიდნენ დაილაპარაკებდნენ და გაიკეთებდნენ ეგრევე. ეს იყო გახსნა. მე მაინც გამოვიპრანჭებოდი მარიკა იქ რომ მომხვედრილიყავი სულ 79-ით ყოფილიყავი 79-ით შესვლაც პანდემიის პირობებში ჩემი მხრიდან იქნებოდა გაპრანჭული. მე ფიქრობ რომ როდესაც გაიხსნება ის შენი შეშრიალებით უნდა გაესმოს ეს ყველა ცხოვრებას და გააგებინე მარიკა შენ გაახლო კონტაქტი ყოველწლიურად შენ დეკონტაქტებიან და უთხარი რომ აი ეკოს შეშრიალებით უნდა გახსნათ კანის ფესტივალი თქო კი ბატონო კი და აი დღეს რა იქნება აი მას ველოდები წუთიწუთზე რომ აი მამ ძალიან მაინტერესებს ჩვენი ქართული გუნდი ალბათ დია კულუმბეგაშვილი მთავარი მოქმედი პერსონაჟი იქნება დღეს იმიტომ რომ კიდე აი ქარი ჩასულია თუ არის მას გარდა კიდე ვინმე ქართველი მსახიობები ალბათ არ იქნებიან ანან არავინ იმიტომ რომ დია საქართველოს არ ყოფილა სხვა ქვეყანაში იყო და იქიდან ჩავიდა აი ინფორმაცია მაგრამ აი ხა ველოდები რომ რა როგორც კი რამე ფოტო და მასალა მოგროვდება ყველაფერი შევაგროვო რომ ხვალ უკვე იმედის დღეში ვიზუალურად წაჩვენოთ და მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს დეტალურად როგორ ჩაიარა ქართული მარიკა და კიდევ მაინტერესებს ჩვენ ქართველებს როდის გვექნება იმის შესაძლებლობა რომ ეს ფილმი ვნახოთ იმიტომ რომ აი ისე მაინტერესებს მე მგონი არაზოს არაფერი ასე არ ასეთ ინტერესის საგანი არ ყოფილა ჩემთვის იმიტომ რომ აი ისე მოიცვა მთელი მსოფლიო მით უმეტეს აი ამ რთულ ვითარებაში რაღაცა გადაფარა თითქოს იცი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ რაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ხდება და აი ყველა ამ ფილმზე ლაპარაკობ და ახლა როგორც აღვნიშნე კიდე რა მეათედ ვამბობთ რომ სელექციურ ფილმებში მოხვდა კანის კინოს ფესტივალზე აი ჩვენ როდის შევძლებთ ჩვენ თანამემამულეები აი მაგას შევეთხო მე რომ როდის ეხლა თავი მოლოდინი ჩვენგან რა არის რომ დეკემბერში თუ ჩატარდება თბილისის ტრადიციული საერთაშორისო კინოფესტივალი კინოფესტივალი დეკემბერში თუ ჩატარდება იმის მიხედვით დეკემბერში რა ვითარება იქნება პანდემიის პირობებში იქნებ მან ჩამოიტანოს იმიტომ რომ უკვე ნულილი იქნება კანიც და სან-სებასტიანი და იქნებ მან ჩამოიტანოს დიამდე იქნებ დეკემბერში ვნახოთ მაგრამ თუ პანდემია ისე გართულდება როგორც ვარაუდობენ და ნოემბერ-დეკემბერში ამ თავარი დარტყმა და რთულად იქნება თავარი დარტყმის ვარაუდი მე როგორც ვიცი კულუარებიდან არის ნოემბრის შუა რიცხვებში და უკვე დეკემბრის დასაწყისიდან კუსნა ბიჯებით ოღონდ დაბერებული რა ვიცი რამდენი საუკუნის კუსნა ბიჯებით მაგრამ აინც რაღაცა თითქოს და უკუსლა უნდა იყოს და ну магис имеди ну могушалос хвертма იმიტომ რომ შეიძლება ბოლბოლ გაგიჟდე ადამიანი სულ ამაზე რო იფიქრო რომ კიდე უარესი და უარესი ციფრებს შეიძლება ვხედავდეთ ყოველდღურად და ვიგებდეთ და აი არ ვიცი ახლა დეკემბერში თუმცა აი რამდენად გაიხსნება ეს საზღვრები რომ საერთაშორისო კინოფესტივალი ჩატარდეს და საერთაშორისო დონეზე მოხდეს ეს ყველაფერი ამაში ცოტა ეჭიმეპარება და აი თუ ჩატარდება მათი მეტი რომ იქნება ფესტივალზე ნახოთ თუ ეს უცოტა ჩატარდა და არ გამოვიდა უკვე რაღაც არაფერი იმიტომ რომ მერე უკვე მოდის იანვარ-თებერვალი როცა წარდგენილია საქართველოს ხვიდან ეს ფილმი ოსკარზე ხო ვიცით ეს ამბავი და თუ გაგვიმართლებს და შორტლისტი რო დაიდება საქართველო მოხდება ამ ფილმით ოსკარზე მერე უკვე სხვა ნებათაღელვა იწყება ხდები და აი სულ დაკავებულია ეს ფილმი აი რაღაც სხვადასხვა ეტაპებით და ის სად მოხერხდება რომ საქართველოში ეს ჩვენება მოეწყოს აი ეს ერთადერთი დაებოგ და დაე გამარჯოს ყველა ფესტივალზე დაე ოსკარის გადასცენ და ბოლო-ბოლო მერე ვნახავთ მერე ნახავთ დაე თანკიე ჩვენთვის დაამაყო რატო ეგო იცი ჩვენ ხო სულ ამბობთ ხოლმე რომ როგორ გულდასაწყვეტია რომ ჩვენი გადაცემის გუნდი იმედის დღის გუნდი ნაწილი ვინც კადრს მიღმარი არ ჩანა ხო ოპერატორები ტექნიკური მხარე საეთერო და რა თქმა უნდა ყოველთვის ძალიან ძირითადი ბირთვი გადაცემის ბირთვი რაც არის ტექნიკური მხარის ბიჭი გიორგი გოგიჩაიშვილის შვილი არის თავაროლში ამ ფილმში ეს ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, აბა რა თავის აი ველოდებით ყველა. თვითონაც ამბობს აქერ მსახიობის მამა ამბობს, რომ ჩვენ კი არ გვინახავს კადრები რა გამოვიდაო საბოლოოდ, არ ვიცი და ძალიან დახურული არ ტრეილერი ჩასჯერჯებით და არაფერი და აი ველოდებით რა გიქხა. მოკლედ მოლოდინის რეჟიმში ვართ, რაღაცა მოლოდინის რეჟიმი გვაქვს მთელი 2020 წელი, რაც დაიწყო სხვადასხვა მოვლენებს ველოდებს, სულ რაღაცას ველოდებით, მაგრამ თავარია რომ მოლოდინი გამართდეს და ბოლოს რაღაც გამოჩდეს შუქი ტუნელის ბოლოს, როგორც ამბობენ და იმედი მაქვს რომ გამოჩდება, ფლისაც ვნახავთ, კორონასაც დავამარცხებთ და დედამიწაც გადარჩება.
Марика. Ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, რა კარგია, როდესაც კარგი რესპონდენტი გინა ტელეფონით იყოს, გინა მეგობარი იყოს, გინა კოლეგა, გინა ყოველწუთში ნახულობდე რაღაც თემები, რომ ესე იგი არ სრულდება და ამოუწურავად შეგიძლია ისაუბრო. ხო და შენთან ერთად არის ეს ყველაფერი, ამის თქვა მიდოდა და ნუ დამასწარი, ახლა რომ მივხვდი რასაც ვამბობდი. დაგემშვიდობები მარიკა, დავემშვიდობები ჩვენს მსმენელსაც და კიდევ ერთხელ რომ აი შემოგვიერთდი ახლა და ეს ბოლო ბლოკები ფიქრობ ძალიან საინტერესო იყო. ჯანმრთელობა და მშვიდობა ვუსუროთ ჩვენს თანამემამულეებს და დაგემშვიდობები მე კი ჩვენს რადიო მსმენელს ერთი კვირით დავემშვიდობები და შემდეგ ოთხშაბათს შევხვდებით 17 საათსა და 17 წუთზე ნახვამდის. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. Мцване 4 шабати. Эко Панганთან ერთად.